Ciurat dagegmili da sorat armatulin kurnaloba, bavshvis janmrteli momavlis mtavari garantia. Qovel 4 shabats, dilis arkhis pirdapir etershi, tkvens gankargulebashi klinika mziuri medis hekimebi iknebian. Qovel 4 shabats, janmrteli dila, mziuri medtan ertad. Ria etershi dagebrundit gadatsemit janmrteli dila, zalyan rtuli dghia chventvis, chvens kolegas Nika Zolugidzes tragikulat daeqo bavshvi. Deci, se tii tragedia, roak, situația uzuluria, radio imedi, deci, eu am văzut sam zim rupt mas. Deci, eheba, ce am scadat sema, superul scolsa, ola baus minda usuro, ce am steloba, da, ce am stumartan ertat, mi se obrept actualul temaze, gastroenterite baus șepși, am dava de biscamum, ce mize zebze, diagnostica zem, cumnaloba ze prevenția, ze sacro informația smoguat. David Chahunashvili, chemis tomari, pediatri, medicinis doktori, mogesalmebit, baton David. Mogesalmebit. Madloba, ro chventan ertat khart da upirolis qovlisia modit vutkhrat chvens menels tu maqurebels tu ra daavadeba gastroenteriti da shemdeg bunebrevia ukve gamotsomizezebsets gatavalt gismet. Ke batono, nu pirval rekshi voertdebi samzimars Martla, didi tragedia mohta, da, ravit, vime done proeset, ce am trebuit, agarik neba, sakartoloșita, viziarep, martla, anteli colectivi, suhare, basta, bat, on Nikolosac, akidan gada, ucem, ce am aset, cu atsam zimers. Rače, heba, ce am tematica, sa zalian actualuriaris, este tematica, gastroenterita, bibaușepši, da, definicija trovaxenot, esaris, aset, cu at ucista nadzlovebis, amompeni garsebis, ove antebiti proces. Romel ce aici leba gamutveuli ihos, schade schua virusului agentabit, bacteriului agentabit, parazitului agentabit, schade schua medicamentabit, da, ase șemdec. Pirval rikshi, rodesac baushebze aris saubari, rtulia ro hairido gastroenteriti baushebshi. Radganac mat ucirt higienuri normebis dacva, vicit rom es kontakturi gzitat sheizleba, ase vtkvat mohtes virusian bakteriamis organishi sheizleba pek alur oralur gzit, ase vtkvat gaurceldes, tu dabinzurebuli sakvebian, ase vtkvat sasmeli tsqali mirtva amitat sheizleba gamotsvauli iqos gastroenteritebi, magalitad ai kolera sapetkebebi rodesac xdeboda, zustat tsqaro es dabinzurebuli sakvebi da tsqali tsarmoadgenda. Nu, pirval rikshi, albat shobels, ertkhel maits konia imis pupuneba rom emkurnala bavshistvis romelsats auks gastroenteriti, da dziritadat gamoqopen svadasva virusebs, bakteriebs, parazitebs, rogorc tvkit, khshiri aris magalitad norovirusebi, khshiri aris upro ishviati, adre upro khshiri iqo rotavirusebit gamoqveuli, ase vtkvat, gastroenteritebi da diareit მიმდინარე დაავადებები, მაგალითად ბაქტერიებიდან აღსანიშნავი არის ეშერიხია კოლი, სალმონელა, ასევე ხშირი არის შიგელა, რომელსაც შეიძლება დაჭირდეს ანტიბაქტერიული მკურნალობა სხვადასხვა დამხმარე მკურნალობების გარდა და რა თქმა უნდა დღევანდელ დღეს ასევე აქტუალური არის პარაზიტებით ინვაზია, მაგალითად ჰელმინთოზი, სხვადასხვა ასკარიდები, მახვილაჭიები, ტრიქინელა და ასე შემდეგ, კიდე უმარტივესები, უმარტივესები ერთუჯრედიანები, რომელსაც ასევე შეუძლია გამოიწვიოს ეს გასტროენტერიტები და მოკლედ ეტიოლოგიური ფაქტორები უამრავი არის. როგორ მკურნალობთ? კი ბატონო, მკურნალობას რაც შეეხება, პირველ რიგში აუცილებელი არის ბავშვის მდგომარეობის შეფასება პედიატრის მიერ. Anu ra simptomebtan gvaqs sakme, kho? Am dros simptomebi sheizleba iqos uamravi. Magalitad gulisreva, irghebineba, mutslis tkivili da phagarati. Ert-erti qvelaze khshiri gamovlineba, romelsats mshobeli, ase vtkvat, tavisi charevit ver acherebs khome da saciro khteba svadasva medikamentozuri mkurnaloba. Akve mnishnolovania isits tu aqs tu ara bavsh temperatura, rogori ari es temperatura, aris supebriluri, aris upro magali da sheupovari, imitoro garkvaul tsilat imis diferentsirebis sashvalebats gvaqs, aris es upro virusuli agenti tu bakteriuli agenti, kho? Rogori simdzimis ari mutslis tkivili, rogori ase vtkvat sheupovari aris ghebineba, aqs tu ara ase vtkvat
გულის რევის შექმნა და ასე შემდეგ. Ძირითად შემთხვევებში თუ ვირუსული აგენტით არის ეს გამოწვეული, ეს გასტროენტერიტი მკურნალობა შედარებით უფრო მარტივია და მოიცავს რას? პირველ რიგში ორალურ რეჰიდრატაციას. მოდით პოპულარულ ენაზე ვთქვათ რას ნიშნავს. ბატონო, ანუ აუცილებლად ბავშვმა ამ დროს უნდა მიიღოს სითხე და ელექტროლიტები. Იმიტომ რომ თუ მას აღენიშნება ფაღარათი, თუ მას აღენიშნება გულისრევა და აქვე გვემატება მაგალითად სიცხეც, ანუ თუ მაგალითად ზაფხულზე არის საუბარი, დიდი რაოდენობით იკარგება ბავშვის ორგანიზმში სითხე. ამიტომ სითხით შევსება არის აუცილებელი და ელექტროლიტების მიწოდებაც და ნუ მშობლებმა უკვე იციან რომ არსებობს სპეციალური სითხეები, რომელიც იხსნება წყალში, აძლევენ ამას ბავშვს ორალური სახით, ანუ პირის მეშვეობით და შესაბამისად ეს ელექტროლიტური დისბალანსი მეტნაკლებად არის შენარჩუნებული. ოღონდ რა თქმა უნდა, თუ ბავშვს აღენიშნება შეუპოვარი პირღებინება, მისი ასე ვთქვათ ორალური გზით ამ ასე ვთქვათ ელექტროლიტების და სითხის მიწოდება უფრო რთულდება და ამ შემთხვევაში ვცდილობთ რომ შობელს უთხრათ რომ ცოტ-ცოტა რაოდენობით მიაწოდონ ეს სითხე. საერთოდ ელექტროლიტები ძალიან ცოტა რაოდენობით უნდა მივაწოდოთ. ხო, არ შეიძლება ეხლა მე გამიგია დავშოთ უთქვათ შობლებს რომ აი გამიხარდა ერთიანად ეს ამოვნა და დალია. ანუ რატომ არ შეიძლება დიდი დოზის მიღება დავშოთ აი ერთიანად თუნდაც ნახევარი ჭიქა ელექტრო ელექტროლიტის მიღება თუნდაც თუ ბავშვი ამოვნებს. კი, იმიტომ რომ იქ აი პაკეტსაც აწერია, არის დღიური ნორმა, რომელიც ადამიანმა უნდა მიიღოს, ამ შემთხვევაში პატარა ბავშვმა და მოწოდებული არის რომ აი ეს დღიური ნორმა დღის განმავლობაში ულუფებით დალიოს. და რატო აი ეს ულუფებით რომ იღებს უფრო კარგად იწოვს ორგანიზმი? ნუ გააჩნია, შეწოვასთანაც არის დაკავშირებული გარკვეულწილად, იმიტომ რომ გასტროენტერიტის დროს შეიძლება იყოს ეს ნაწლავთა ხავებით დაზიანებული და შეიძლება გარკვეულწილად შეწოვის პრობლემაც ჰქონდეს, ხო? მაგრამ ძირითადად მაინც ეშინიათ, ასე ვთქვათ, შობლებს და პედიატრებს იმის, რომ რადგან გასტროენტერიტი არის, დიდი ულუფობის მიწოდების შედეგად შეიძლება ბავშვმა ამოიღოს ეს, ასე ვთქვათ, და ვეღარ მიიღოს ის ელექტროლიტური, ასე ვთქვათ, სითხეების ნაზავი, რაც მოწოდებული იყო, ხო? ანუ პირველი ჩვენ გვეშინია ზუსტად ამის, რომ არ მოხდეს ორგანიზმის გაუწყლოვანება. დიახ, აი ესეთი ტერმინით უფრო ჯობია გასაგებად რომ ვთქვათ. დიახ, გაუწყლოვანება. ამიტომ სითხის და ელექტროლიტების მიწოდება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, თუ სითხეს და ელექტროლიტებს კარგად იღებს ბავშვი, ნელ-ნელა შეგვიძლია უკვე საკვები პროდუქტებიც ასე ვთქვათ. აი რომელი ოღონდ, იმიტომ რომ ამ დროს ალბათ ჩვენც ახლა ჩვენ თავზეც ყოველას გამოცდილი გვაქვს, ხო, ცხოვრებაში ერთხელ მაინც გასტროენტერიტი არ ქსიამოვნებს საერთოდ ყვება. დიახ. რა სახის საკვები უნდა მივაწოდოთ და თუ ბავშვი საკვებზე უარს ამბობს, რა გავაკეთოთ? კი ბატონო. Ну, პირველ რიგში შეგვიძლია, ანუ მივაწოდოთ ფხილი, ბოსტნეული, იოგურტი, ბავშვებს ესეთი რაღაცეების სიამოვნებთ, მარცვლეული ნებისმიერი, ფაფეული შეგვიძლია მივცეთ, მაგალითად ბრინჯი, შვრის ფაფა თუ უყვარს ბავშვს ნებისმიერ დროს შეგვიძლია მივცეთ. და გარკვეულწილად შეგვიძლია აი ცხიმიანი საკვებიც მივცეთ. ოღონდ რას გულისხმობთ? ანუ ცხიმის შემცველობა, რომელშიც არის. ნუ ცხიმი ახლა დღევანდელ დღეს ასოცირდება რაღაც ბოდიში და შემწვარ მოხრაკულ რაღაცასთან, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ცხიმის შემცველობა, რომელ საკვებში მეტია, ისიც შეგვიძლია მივაწოდოთ. ასევე იოგურტები, როგორც ვახსენეთ, ფაფები, ხილი და ბოსტნეული. ხორციც რა თქმა უნდა შეგვიძლია მოხარშული. მოხარშული ხორცი შეგვიძლია ამ დროს გამოვიყენოთ. აი თევზეული ამ დროს რამდენად მიზანშეწონილი და კვერცხი? ცოტა რაოდენობით მიზანშეწონილი არის ნამდვილად. რძის ნაწარმიდაც ჯობია რომ იოგურტი მივცეთ, იმიტომ რომ ჯობია იოგურტით დავიწყოთ და თუ შესაბამისად ბავშვს ასე ვთქვათ მადა ექნება და მოგცემს იმის საშუალებას რომ სხვა პროდუქტებიც ჩავრთოთ, რა თქმა უნდა ნელ-ნელა ეტაპობრივად შესაძლებელია ამის მიცემა. მე ვფიქრობ ამ დროს ბავშვის ორგანიზმი თვითონ კარნახობს რა სიამოვნებს და რა სიამოვნებს. რა თქმა უნდა. დაძალება კიდე არ არის. დაძალება არ არის აუცილებელი, მაგრამ აუცილებლად უნდა მიიღოს სითხე და ელექტროლიტები. ეს არის პირველი წესი. კარგი, როგორ მკურნალობთ? კი ბატონო, მკურნალობა როგორ თქვით? ნაწილობრივ რაც ჩამოთვალეთ კურნალობის სქემაში შედის, ანუ რეჰიდრატაცია, ანუ გაუწყლომების თავიდან ნაწილება, ეს უპირველეს ყოვლისა დიეტური, ასე ვთქვათ, ნაწარმი, რაც ვახსენეთ. მოწოდებული არის რომ 6 თვიდან 5 წლამდე ასაკის ბავშვებში სასურველია რომ დაინიშნოს თუთიის პრეპარატიც.
იმიტომ რომ გარკვეულწილად თუთია ამ დიარეით მიმდინარე და ასე თქვა რესპირატორული ჩივილით მიმდინარე დაავადებების პრევენციაში და მკურნალობაშიც გარკვეულწილად დადებით როლს ასრულებს. ამიტომ პედიატრთან კონსულტაციის მერე სასურველი არის რომ დაახლოებით გამოანგარიშდეს რა რაოდენობით თუთია შეიძლება ბავშვმა მიიღოს. ხო, ეს შეიძლება იყოს ერთი კვირიანი კურსი, ორკვირიანი კურსი და ასე შემდეგ, ხო? Ну, კვლევებით დადასტურებული არის რომ ეს თუთიის დანამატი დიარეით მიმდინარე დაავადებების დროს ძალიან, ასე ვთქვათ, კარგ შედეგებს გვაძლევს. Амис გარდა პრობიოტიკები. Ну, დღევანდელ დღეს აქტუალური საკითხი არის. სხვადასხვა მედიკამენტები თქვენთვისაც ცნობილია მშობლებმაც იციან, სხვადასხვა ბრენდები არის დღევანდელ ბაზარზე, უმეტესობა შეიძლება დაინიშნოს. Да, ай რა ხანგრძლივობით პრობიოტიკები? Ну, გააჩნია, ну минимум 5-7 დღე ალბათ ჯობია, ჯობია, მაგრამ ზოგიერთ ლიტერატურაში აღწერილი არის რომ სანამ ფაღარათის მოვლენები არ გაჩერდება, შეგვიძლია გავახანგრძლივოთ უფრო დიდ ხანსაც, მაგალითად 10-14 დღეს შეგვიძლია გავახანგრძლივოთ, რაც არის დაახლოებით აი ამ წვავე პერიოდისთვის საკმარისი, რომ თავის თავი ამოწუროს. როგორც წესი, ესეთი ვირუსული ინფექციებით მიმდინარე გასტროენტერიტები 10-14 დღე მაქსიმუმ გრძელდება და ამიტომ მშობელი უნდა გავაფრთხილოთ რომ მაქსიმალურად ეს წესები დაიცვას, ანუ მკურნალობის ტაქტიკა რომელიც შეთავაზებულია ბოლომდე მიიყვანოს და ასე შემდეგ. Და თუ სიცხე მაღალია, ბუნებრივია სიცხის დამწევი. რა თქმა უნდა, თუ სიცხე მაღალი არის, ბუნებრივია სიცხის დამწევი უნდა მიცეთ, მაგრამ როგორც თქვით, ზოგადი მდგომარეობის კონტროლი ბავშვის არის მნიშვნელოვანი, თუ შეუპოვარი ცხელებები მიდის, თუ მაგალითად ფაღარათის დროს არის სისხლიანი ნარევიც, ხო? აი ამ დროს უკვე მშობელს ვურჩევთ, რომ რა თქმა უნდა პედიატრი გასინჯავს, ხო, შეაფასებს მდგომარეობას, რაღაც კონკრეტული ანალიზების ჩატარებაც უკვე რეკომენდებული არის, ხო? რო არ გამოგვეპაროს მაგალითად ბაქტერიული ცვლილებები ან სხვადასხვა ასე ვთქვათ პათოლოგიით გამოწვეული გასტროენტერიტები. მაგალითად სისხლის საერთო ანალიზის ჩაბარებას ვურჩევთ ამ დროს. შეიძლება გაკეთდეს ცერეაქტიული ცილა, განავლის საერთო ანალიზი თავი სი ბაქტერიოლოგიით, ხო, რომ გადაწყდეს ასე ვთქვათ კურნალობის ტაქტიკა. კი ბატონო, და დასასრულს პრევენციაზეც უნდა ვისაუბროთ. მით უმეტეს ზაფხული მოდის და ზაფხულისთვის ყოველთვის დამახასიათებელია ენტეროვირუსები, ეს პრობლემები, ზღვაზე მიყავთ ბავშვები და ძალიან ხშირად ზღვიდან ჩამოხოს, 6-4 დღეში ბრუნდებიან ენტეროვირუსით. პრევენციისთვის რა არის მიზანშეწონილი? რა გავაკეთოთ, როგორ მოვიქცეთ? კი ბატონო. Ну, სადაც ფაქტიურად უმეტესობა შემთხვევაში ურჩევდით პაციენტებს, ახაც თითქმის იგივე რჩევები მექნებოდა, რომ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ჰიგიენა დავიცვათ, რაც რთულია ბავშვების შემთხვევაში, ანუ ვეცადოთ, რომ ვასწავლოთ თუ 3, 4, 5 წლის არის, რომ უკვე დაიმუშაოს თავისი თხელები, დაიბანოს იმის შემდეგ, როდესაც მაგალითად ჭუჭყიან სათამაშოს მოკიდებს, ხო, ან ეზოში თამაშის მერე ექნება საშუალება ამოვიდეს სახლში და დაიმუშაოს ხელები. ამის გარდა სრულფასოვანი კვება არის ერთ-ერთი მთავარი. კარგი პრევენცია, საუკეთესო. ყველაზე კარგი პრევენცია არის საუკეთესო კვება და იმ მინერალების და ვიტამინების მიღება, რომელიც ფაქტიურად გარკვეულ დაავადებებს ასე თუ ისე მაინც გვაშორებს თავიდან, ხო? აი მაგალითად ა ვიტამინი, ც ვიტამინი, თუთია რომელიც ვახსენე და ასე შემდეგ, ხო? აი ეს ვიტამინები და ელექტროლიტური ბალანსი და დაცული კვება ერთ-ერთი საწინდარი არის სხვადასხვა დაავადებების პრევენციისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო რეკომენდაციებისთვის. ჩვენი საუბრის თემა იყო გასტროენტერიტი ბავშვებში, ხოლო სტუმარი პედიატრი მედიცინის დოქტორი დავით ჩახუნაშვილი. ეს იყო გადაცემა ჯამთელი დილა, რადიო მედის დილის სახე აქცელებს მაუწყებლობას. დიდი მადლობა.